შვიდობაში სამ ინისტროს ეს გეპზე ბიზანდები და პლატფორმა მენას და ორი შვიდობაში ბახშავა ვლადიმერი ანა სამეთხე შვიდობაში სამ რამოდენიმე პრინციპი მოქმედებს ბინების დარიგების დროს, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კონტრაქტებია, რომელშიც არის კონტრაქტები, სადაც იყო ასეთი ვალდებულება სახელმწიფოს მიერ აღებული გარკვეულ პერიოდამდე და ეს არის პირველი და მთავარი კრიტერიუმი. ჩვენ დაახლოებით 1000-ზე ცოტა მეტი სამხედრო მოსამსახურე ყავს დარჩენილი, ვისაც არ აქვს ბინა მიღებული. ჩემი მინისტრობის დროს უკვე 400-მდე სამხედრო მოსამსახურე მიიღო ბინა. ჩვენ ორ კვირაში აღდგომების შემდეგ კიდევ 120 ბინას გადავცემთ. ისში დაახლოებით ამდენივეს და წლის ბოლომდე ჩვენ კიდევ ორ კორპუსს ჩავამარებთ დამატებით. ანუ თითქმის გავანახევრებთ. 2017-ში უკვე შესაძლებელი იქნება რომ მთლიანად დავასრულოთ ეს ვალდებულება. უკვე შიგნით ამ ვალდებულებებში, რა თქმა უნდა, გადაჯგუფება ხდება ადამიანების უკვე მათი კონკრეტული მახასიათებლებით. მრავალშვილიანობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობა, სოციალური სტატუსი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობა. ნამსახურობის წლები, რა თქმა უნდა, ნებრივია დაჭრა სამხედრო მოსამსახურეებს განსაკუთრებული პრიორიტეტი ენიჭებათ. ჩვენ დავასრულეთ გარდაცვლილი სამხედრო მოსამსახურეების ოჯახის წევრების საკმაყოფილება. დიდი მადლობა მინდა მოახსენო ყველას. ოფისისათვის ამაზე მეტი დამსახურებისათვის მიღებული მინდა დიდი პატივია. ეხლა ხანს ჩამოვიდი ავღანეთის მისიიდან და ნამდვილად არ ველოდი, ეგეც სიურპრიზი იყო ჩვენთვის. და მთელი ოჯახით ვართ ძალიან ბედნიერები და გახარებულები.